მოგესალმებით მეგობრებო, მოვედით კოლიზეუმთან, მოვედით. მამაჩემის მოდის, გადავყვეთ წამოვალო და უბრალოდ აქ არის რატო ტრიპინებს დედა? ეს გადასასვლელია. ხო და ნახე გავს. სამი მუშკეტერი სადაც იყვნენ. მან დამიყვან? ხო. ეგ სადაა? ვატიკანი. ვატიკანია მან? ხო. მოტრიალდი. დღეს უნდა წავიდეს, მაგრამ ვატიკანი. მოტრიალდი ანახე ხალხს კოლიზეუმი. მე და უკან გავიწიო. ორი წამი მიახლოებული რომ მაქვს. აი ძალიან დიდია, აი ძალიან დიდია მეგობრებო. ამაზე El español entran en 10 minutos, español entran en 10 minutos, Coliseo en español. ძალიან დიდია. აი უდიდესია და ულამაზესი. აი ულამაზესია. ამ ერთ უყურე, ამ ერთ უყურე. ფურად უზრდელები არიან. წამა? ჯერ ქუჩაში. წითელია. მერე რა მანქანები არ დადიან და მოდი. აი ულამაზესია. აი უშენიერესი. მოდი აი დაგათვალიერებინოთ ამას უყურეთ. ანუ ამ ეს ხედით. ბალახი ანუ ამას შეხედეთ. აუ ძალიან კოლიზეუმთან ვარ, პირველად ვარ, აი პირველად ვარ. ვატიკანში თუნდაც და ვატიკანში. უშო ვატიკანში. თქვენ წესით ყველა ვიცით. სამი მუშკეტერი. გიცვით იმას. სამი მუშკეტერი სადაც გადაიღეს, ანუ ერთ-ერთი ძალიან დიდი როლი რაც შეასრულა, ხო მართალი ვარ? არის ვატიკანი, წარმოვიდგინეთ. იქით რა არის? წაგიყვანე გაცდები. ეხლა მივდივართ მანდ? აი ჯერ მამიკო მოვიდეს და. ნუ ჯერ შევიდეთ რა. სად? იქ. ძალიან ლამაზია. მამიკო მოვიდეს და ხო. მალე მოვა? მოდი ისე გავსეირნოთ, რომ ვიაროთ. ულამაზესია ყველაფერი. უმაგრეს უშენიერესი. დედა! Sanno esattamente quali sono აი ეკლესია უყურეთ. ესე არ არის. აბა რა, ხა იქ და იქ ნახე ცხენები როა, ახე და სად? მაღლა თეთრი შენობა როა და აა, კი, ცხენები კი, როა. კი. რაღაცა ვენეცია, სადაც უნდა ჩაგიყვანო მერე. კი, აი იქაც მემოთ. აბა და იქ მე მიყვანე უცბად რა. წამოდი, ახლა მევიდეთ. სად? იქ რო გივიხარი წეღანას. ო წამო რა, აქ რა ჩრდილში. მე მინდა ჩემ მომავალ გეგმებზე გელაპარაკო. გელაპარაკოთ YouTube-ში. ჩემი გეგმები არის, ანუ ძალიან ბევრი გამოტანილი ყავდეს, ლაიქები მქონდეს, ბევრი კომენტარი მინდა რომ დამიტოვო და ძალიან ბევრს მინდა რომ მქონდეს გავიტურებული რა. ესე ნაკვენებია თუ ამაზე ფიქრობ და მე მიყურებთ, საშინელება არის. ამ ძალიან კარგია რა. აი რა მამა რა მალე მოდი რა მამა რა. აი მეგობრებო ულამაზესია. აი მოდი კიდევ აქედან ყურით. მოდი აქ. მოდი მოდი დაჯექ. აპაუზე მე. არის წამი, მოდი აქ, დაჯექი. არ მინდა დავაპაუზე. ეხლა შენ რა აქ რამდენ ჯერ ხან ნაყოფი? ძალიან ბევრჯერ, შენ ძალიან ბევრჯერ ხარ ნაყოფი. მართლა? მე მგონია რომ პირველად ვარ. არა, დიდ. ძალიან ბევრჯერ ხარ და განახებს რომ აქებს პატარაობაში Facebook-ზე გვიდევს მე და მამიკოს. მე ავდე პომპეიში წამიყვან. პომპეიში ნაყოფ ხო ვარ? არა? არც მე ვარ ნაყოფი პომპეიში. ხო წამი? არა, ადრე მამას დავყავდი, რამდენიმეჯერ ვარ მენა ვყოფი, ვარ. სად დარჩა პომპეიში? ხო. უჩემო? აუ, მოკლედ ვარ რა ნამყოფი რა პომპეიში, მოდი ასე ვთქვათ. აღარ მახსოვს ვინ წამიყვანა, მაგრამ ვარ ნამყოფი. თან ერთხელ არა. მამაჩემს ვამალდები და დაურეკე რა მამას. უთხარი როდის მოვა? კი არ მიწერ რომ დაურეკე. ოპა, მაგარი მუსიკები არის შეგრებული აქ. მაგა უბერავენ. ეხლა რომ ვიღაც ესპანელი მოვიდეს და ძალიან მაგარი ფეხბურთის მოყვარული და თქვენ სიყვარული ფეხბურთელი, ანუ ერთ-ერთი ყველაზე სიყვარული ფეხბურთელი მაგის რომ კუკურელია რა ესპანეთის ნაკრებიდან რა ყველაზე ძალიან რომ კუკურელია უყურეს. უნდა იყოს. კუკურელია. სად ვარო? ორ წუთში. ორი წუთი. მე გესმით ეს მუსიკა. ნა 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 ნა. დედა ხო მაგარი მუსიკაა რეპი. დედა, ღობიდან აქ გადასვლა არ შეიძლება, გაიგე? იცოდე. მე აქ გადასვლა. აი ამას უყურეს რა ლამაზი ადგილი. დედა, არ მინდა. ვიდეოს მერე გადავიღოთ რა. ცოტა ხანში აი მამაცო ისა ესა აი ამ ადგილზე არ მინდა გადაღება. კარგი ადგილი ნახოთ რა. მერე იქ წავიდეთ. ჯერ დავათვალიერებინოთ ყველაფერი, ჯერ ყველაფერი დავათვალიეროთ. მე წამოსვლის დრო ხო გვექნება? მერე ქვემოთ ესე უნდა წავიდე. ხო და წამოსვლის დრო ხო იქნება და წამოსვლის დროს ხო უნდა გამოვიაროთ აქეთ. რა გითხრა? გინდაო? ეგ რა არის? სელფის შეხედა. მინდა. არ გვინდა. მინდა მეყიდე, მეყიდე, მეყიდე და მე დაჭიქება. ფოტოებს გადავიღე და ესენი ძნულად ყიდიან და ჩვენთან იაფიაკაც. აქ რაც ვირიან, გააჩერე ეგ რა ყველაფერზე რატო ყველაფერს რატო იღებ? დედა გაჩერდი უთხრათ რა ღირსო რა ვიცი მე დადუჩა 15 ევრო. არა, უთხრათ. თან ფული არ მაქვს ეს ბარათზე მაქვს. აი ხო და უთხრი წამოდი. მაინც მე მაინტერესებს. ეგ მე მაქვს ფული დედა. აქ არ მაქვს და აი წამო და ჩვენთან ჩვენთან რეებია. Prego. ჩვენთან ქვეყანაა დადუჩა ეგენი. ეგ უეჭველი ვიყიდოთ. ის რატო და ფოტოებს გადავიღეთ. ხო მივხვდი რა და მერე YouTube-ზე დავდებ მაგარ ადგილზე. აი რაღაც დროშებიც არიან. ტები არიან და დროშები იმიტომ უჭერავს, რომ ერთი ჯგუფია. აუ დედა ჩვენ ვაფშე. ნა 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 118 118 118. აუ ჩვენ და ხომ 112 და აქ აქვს? აი? მანდ არის 112 18. აი აი. არის ის. დედა, ჩვენთან საძრევო ხო 112-ია საქართველოში. ხო. აქ 118-ია. ხო? ხო. ჩვენთან ხო საზრაბო 112-ია. ხო. აქ ხო 118-ია. კი. მამა, მამა, მამა! აი, მამაც მოვიდა. მა კოლიზეუმი უკვე ვანახე. ეხლა ექით გვინდა ეხლა წამოდი, მა ფოტოები იცი რა გადავიღოთ? თუ გინდა დღეს კვირა არის და არ გინდა? აუ მე მინდა, აი არაფერი არ არის. იქ, იქ. დედა, შენ რომ მიხარ იქით წავიდეთ თუ ისე ვიდეთ? რა წამა მამა. ბო ლა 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 აი ცოტა დარჩა და იქ ძალიან მისვლა. ეგ პიაცა ვენეცია, ეგ უნდა წავიდეთ და აი ყველაფერი ძალიან კარგია რა.. აი ძალიან კაი. აი მეგობრებო, რიცხვით გირჩევთ. რატომ გირჩევთ აქ ჩამოსვლას? წამოყვანთ აქ პიაცა ვენეციაზე, რა ვიცი. შვიდი საოცრებიდან ერთ-ერთი საოცრება თქვენ მაგენ ნახე. ეს არის კარიბჭე, მთავარი შემოსასვლელი იყო რომის. მართლა. აუ ხედავთ? ძალიან მე ძე მიჭუნტუნებს თვალებში. აი ხა კარიბჭე, აი აი შემოვიდე რა მოკლედ, ყველაფერი არის ულამაზესი უმაგრესი. აღარ ჩვენ კიდევ ერთ ადგილას შევიდივართ. აი მაგ რო შევიდეთ რა. მე რო განახე ის რა ადგილია? ეს ადგილია? ეს ადგილია მე რო გითხარი? ჰა? არ არის სად მივდივართ ჯერ ყველას იმაზე? არ ვიცი. ბავშვ დავინახოთ და всё რა გვინდა. აუ დედა, მე არ აი ფოტოების გადაღება არ მინდა რა და რა გინდა მამა? ფოტოების გადაღება არ მინდა. აბა რა? რატო? მერე გადავიღოთ რა ფოტოები რა. მოდის მერე კაცო წავედით. კი და მოვიდეთ. ეხლა რა გინდა? წასვლა აქედან. სად? იქით. ჯერ პიაცა ვენეციაზე არ უნდა წავიდეთ? წავიდეთ გავლა ხო მამა? ხო, ვენეციაზე, პიაცა ვენეციაზე. აუ. რა გაყინული წყალი დაგაქვს. ხა? უნდა დაიღო პატარ-პატარა ვიდეოები უბრალოდ შენ ტელეფონი გეკავოს ხელში და ჩვენ გადაგიღებთ ჩვენი ტელეფონით ფოტოს. ერთი ფოტო მაინც გქონდეს ყოლის. ა მერე გადავიღოთ რა, არ მი. მიდი მარტო დაგე. ესე არ მინდა რა. როგორ გინდა ჭირიმე? არ მინდა ფოტოს გადაღება. აქ არ გინდა კოლიზეუმი ერთ-ერთი გიზო ღირსშესანიშნაობაო შენი წახით მაგრამ ერთი გინდოდა არ გინდა მამი? შენ არ გინდა შვილო? ხო და მე შენს შვილო არ გინდა ნუ რა. ფოტო არ მინდა, მე რა გადავიღებ რა. მაგრამ დიდხნიან ვიდეოს არ გადაიღო ხოლმე ვერსად ვერ დადო. რაც მოსულია არ გაუშვა იმ კანონი. გაიგე მამი? მერე ვერსად ვერ დადო და გათიშე, გათიშე ხოლმე მერე თავიდან ჩართე. რამდენი წუთიანები გადავიღო? არ აი წუთიანი, ორ წუთიანი ეს. წუთიანი, ორ წუთიანი? ხო, აი რა.